სვანეთი. აი აქედან ჩანს კავკასიონის მთავარი ქედი დათოვლილი შუა ზაფხულში. ეს სოფელი წლების განმავლობაში დახურული იყო, თავისი ისტორია აქვს. საბჭოთა კავშირის შემოსვლის დროს ისინი არ დანებდნენ საბჭოთა ჯარს და ამის გამო დიდი ბრძოლების შემდეგ მთელი სოფელი ამოხოცა საბჭოთა არმიამ. და 60-70 წელი აქ არავინ არ ცხოვრობდა და ახლა წინაპრებმა, უფრო სწორედ შთამომავლებმა წინაპრების დაიწყეს ამ სოფლის აღდგენა. ძალიან ლამაზია.